რუსთაველის თეატრში საკადრო წმენდასეულდებიან რობერტ სტურუა, რომელიც თეატრში დაბრუნებას გეგმავს სოციალური ქსელის მეშვეობით ავრცელებს განცხადებას და ეგრეთ წოდებულ უზურპატორებს ანგარიშტორებით ემუქრება. სავარაუდოდ ახალი მმართველის რისხვას არაერთი მსახიობი და რეჟისორი გაიზიარებს. ქართველების ერთადერთი თეატრი, როგორც მას რეჟისორი უწოდებს, რადიკალური ცვლილებების მოლოდინშია. გადავწყვიტე, მოვდივარ. რობერტ სტურუამ თავის 4953 მეგობარს Facebook-ში და დასს, რომელთანაც 50 წელი იმუშავა, გადაწყვეტილების შესახებ ინტერნეტით შეატყობინა. მე ბატონ რობიკოს შევხვდი და მე ვთხოვე მას, რომ საზოგადოებრიობის აზრი გაეთვალისწინებინა და კოლეგების აზრი და კულტურისა და ხელოვნების წარმომადგენლების, რომ დაბრუნებულიყო და მიმაჩნია ეს არის სამართლიანი, იმიტომ რომ მიმაჩნია ასევე რომ უსამართლოდ იყო მოვეკეცით ჩვენ ყველანი ბატონ რობიკოს, მან თქო რომ იფიქრებს და ძალიან მიხარია რომ ბრუნდება. როგორც ირკვევა, რობერტ სტურუას გადაწყვეტილებაზე თეატრში დაბრუნებულიყო გავლენა კულტურის მოქმედმა მინისტრმა მოახდინა. რეჟისორის გათავისუფლების ბრძანებას კი ხელი წინა მინისტრმა მოაწერა. ნიკა რურუამ რუსთაველის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტიდან რობერტ სტურუას მოხსნის მოტივად ქსენოფობიური განცხადებები მოიყვანა. განმარტებებს საჭიროებს რეჟისორის ახალი საჯარო განცხადებაც. გადავწყვიტე, მოვდივარ. თეატრი არც უფერული მსახიობის ზალიკოს ჩიქობავას კუთვნილებაა, არც ოლივერის და არც პატარა ტკიპების. მმართველმა როგორც მურმანივით შეასია თეატრს. ეს თეატრი ილიას აკაკის, იაკობის დაარსებულია და კოტეს ვნებები, ახმეტელის სისხლი, დოდოს თეატრალობა, მიშას ერთგულება მაიძულებს ამ უზურპატორებს გაუსწორდე. ვინ არიან ეს პუკები, ან გაზარმაცებული მსახიობები, თამაში რომ აღარ უნდათ, უბრალოდ ეშინიათ. ან იმ რეჟისორების სიამაყე ლონდონის 40 წლის წინ დადგმულ სპექტაკლს ქართულ თეატრში უნიჭოთ რომ იმეორებენ. ამიტომ მოვდივარ. ამ თეატრში მეც მუშაობდი და ჩემი ვალია არ მივატოვო ჩემი სახლი, სადაც 50 წელი გავატარე. ხოლო იმ ვითომ ინტელექტუალურ რეჟისორებზე მეტი ნამდვილად წამიკითხავს. ერთი წიგნით მეტი მაინც. ბოლოს და ბოლოს ეს რუსთაველის თეატრია. ქართველების ერთადერთი თეატრი სამწუხაროდ. თეატრში შესეულ პატარა ტკიპებში რობერტ სტურუა იმ რეჟისორებს გულისხმობს, რომლებიც სპექტაკლებს რუსთაველში უკანასკნელი 1 წლის განმავლობაში დგამდნენ. არც გიორგი თავაძე, არც დათო საყვარელიძე, არც გოშა გორგოშიძე, არც სოსო ბაკურაძე, მისი სტუდენტი არ არიან ის ადამიანები, ვისაც მანამდე არ დაუდგავთ ამ თეატრში სპექტაკლები, სანამ ბატონ რობერტი იყო სამხატვრო ხელმძღვანელი. და არ ვიცი. ერთ წელიწადში ალბათ შეიცვალა დამოკიდებულება. რუსთაველის თეატრის მმართველმა რობერტ სტურუას სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ შესთავაზე სპექტაკლების დადგმა გაეგრძელებინა. სტურუამ ეს წინადადება არ მიიღო. დღეს კი თავისი უკმაყოფილება არამხოლოდ მმართველის, არამედ მსახიობების მიმართაც გამოხატა. აქ არ სახელდება არც ერთი კონკრეტული სახელი და გვარი და შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანების დემორალიზება ხდება ყველასი ამ შემთხვევაში, ხო? ასეთი გამონათქვამებით. თეატრში დაბრუნებულ რობერტ სტურუას დასი უცვლელი შემადგენლობით დახვდება. რაღაცები შეიძლება, რა თქმა უნდა, ამისთვის ალბათ გზად ვიქნებით ყველანი. გაზარმაცებული მსახიობი რას ნიშნავს? მე არ მინდა, რასაც ის გულისხმობს, მე ხვდები, რასაც გულისხმობს ის ესე უხეშად გამოვხატო მეც, მაგრამ მე ვთვლი, რასაც ის ფიქრობს, მე მის ნათქვას პატივს ვცემ და ვეთანხმები ნამდვილად. ვფიქრობ, ბატონ რობერტი უფრო ადამიანების აღელვებას ცდილობს, ვიდრე ამას ასე ფიქრობს. ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ მაინც ცოტა ალოგიკური რამე არის. ვიზეც იგი ლაპარაკობს, ეს მისი არტისტები არიან. ეს არტისტები არიან, ვისთან ერთადაც წლებია ის ქმნის ძალიან კარგ სპექტაკლებს. და ძალიან მაგარ სპექტაკლებს. მე არ ვიცი ეს ხალხი როდის გაზარმაცდა. ან რატო არის გამოსაცვლელი სიცხე, მართლა არ ვიცი. გულწრფელად გეუბნებით, არ ვიცი. ამდენად ვფიქრობ, რომ ამას გიურვალთ არიზამს. რობერტ სტურუა რუსთაველიდან წასვლის შემდეგაც დღემდე თეატრში ცხოვრობს. ამ 1 წლის განმავლობაში ის საავტორო ჰონორარს იღებდა. გასულ სეზონზე რეპერტუარში რჩებოდა მისი სპექტაკლები. წელს კი აფიშაზე მნიშვნელოვნად იმოქმედა ზაზა პაპუაშვილის ახალმა ამპლუამ. სტურუას სპექტაკლების უმრავლესობაში ის მთავარ როლებს თამაშობდა. ამ ეტაპზე კი არჩევანს სცენასა და დეპუტატის მანდატს შორის ამ უკანასკნელზე აკეთებს. როდესაც შეწყოს პარლამენტი მუშაობას და არ დადაგები იქნება, შეიძლება ვიფიქრო იმაზე, რომ სპექტაკლები, ასე ვთქვათ, გაიმართოს. თეატრი უნდა განახლდეს, პრინციპებიც უნდა შეიცვალოს, შეიძლება სხვა მსახიობები გაჩნდნენ,
რაღაცა სიახლეები იყოს. ეს კონკრეტიკა მე სიმართლე გითხრათ არ ვიცი, მაგრამ თეატრს ახლა რო ჭირდება ძალიან მაგარი გამაგრება, ეს კი ნამდვილია. რობერტ სტურუას დაბრუნებას თეატრში ხელს აღარაფერი უშლის. თარიღს საზოგადოებას ის ხუჩაბად დაუსახელებს.